მოგესალმებით, მეგობრებო ყველას. მოკლედ, გუშინდელ სტრიმზე სასწაული ამბები მოხდა, ვინც არ იყავით სტრიმზე და ვისაც არ გინახიათ. მოკლედ, პირველ რიგში ჩემი იუთუბერობის და სტრიმერობის ისტორიაში მოხდა ყველაზე დიდი დონაცია და პლუს ამას ბიჭებმა მიჯიგრეს ნიტკამბექმა და ფანტომასმა გლაციერის ემოთხი დამათრევინეს. Ну, ვინც უყურებთ ჩემს ვიდეოებს და უყურებთ ჩემს სტრიმებს, კი იცით, რომ გამოსვლის დღიდან ამ სკინზე ვოცნებობ. ამ ვიდეოში ნახავთ ამ ყველაფერს, რამდენიმე დონაცია გაკეთდა, გლაციერის სპინსაც ნახავთ. მოკლედ, არ მოიწყენ. ძალიან აჭრილი ვიყავ, ისეთი რაღაცები მოხდა, ასე უცბად არ ველოდი და რამსები მქონდა, მაგრამ დარეული და ცოტასაც იღადავებთ რა, ამიტომ ჩაუჯექით თუ არ გინახავთ, რა თქმა უნდა. 2000-ს ჩაგერიცხა. არა, ძმაო. ვაიმე, 2000-ი უსი ვიჩამიიცხა, ბიჭო, 2000-ი უსი მაგ არის ხوارყადაო. რა ხდება, ბიჭო? არ გავგიჟდე ახლა ჩემი კაი. ნიტკამბექ შეჩამიიცხე? ხوارყადაო, მოიცე წუთი ოფერინგი, მომენტალური ოფერინგი სტრიმზე ეს ექსპონდატ ხახნო. ერთი წუთი კიდე მაჩუქებდა მაშინ, ერთი წუთი აქ კიდე მაჩუქებდა. ხო არ გადაობ 900-ი კიდე დაგვებატა, ბრატ. ნიხუი, ასევე 3300 იუსი მაქვს ძმაო ანგარიშზე. ე, რა ხდება, ბრატ? ეგრევე UMP უნდა დავაგდო ძმაო, გიჟივით. ეგრევე. აი, ბიჭო, რა ხდება, იცი კაროჩე რა, მთელი ცხოვრება ისე ბალეში ყოფდი, შენც მოიგე ჩათვალეო ნიტკამბექ, საღო ძმაო, გენაცვალე, მადლობა, ბრატ. კაროჩე, რა ხდება იცით, რაც ანუ მე რამდენი სეზონში გამოვიდა ზუსტად აღარ მახსოვს, მაგრამ აი დასაწყისშივე გამოვიდა გლაციერის სკინი ემოთხზე რა. გამოსვლის დღიდან მაგ სკინზე ვოცნებობ. ათასობით კლასი კრეიტი მაქვს გახსნილი, ანუ კაკ მინიმუმ ერთი 10000 ცალი მაინც მაქვს გახსნილი ერთი წლის განმავლობაში და იმენა არ დამიგდო, არ დამიგდო და ეხლა არის შანსი ძმაო იმისა, რომ აი ეს M4 ბოდიში კილერ, აი ეს M4 დაითრიო გარანტირებულზე, აი ეს M4 დაითრიო, არის შანსი, როცა 6 წელი ვეჩალიჩე დაგდებას რა და არ დამიგდო და ვიმე ეს რო არ დავითრიო, შეიძლება ძმაო, ავი რა. კარჩო ხსნი რა. დავიწყე რა, პირველი გახსნა, წავიდა. შობეშე შობელ კო. ახლა იუსლებს აქ თხოვენ რა. მე რანაირად თხოვ, მე აქეთ ხომ ჩამიიცხა ძმა. ჩემი ფეხები ეს რა არის? მატერიალის ერთი ფრაგმენტი. რა ჩემ ფეხებს აქვს? შემდეგი. კაი, გარანტირებულზე მაინც ავალი იმედია, ბრატ. შობეშე შობელ კნუტო. ნაყუჩი არის ყო ეს თქვი ძა. მესამე გახსნაზე შოუს. მესამე გახსნაზე შოუს. აუ, UMP მოიგდო, ბიჭო, არაფერი არ დამიგდო. მესამე გახსნაზე შოუს. მესამეს ვაჭერ ახლა ძმა. კაი. შობეშე შობელ კნუტო ერთხელაც რა. კი, რომი კიდე იქნება. რეფს მიგდებს ბიჭო რა არის ეს? არ შობა ქილე. აი ესენი მაიც არის მატერიალი და 4 მატერიალის ფრაგმენტი. მაიც ეს თი. დამჭა 3 გახსნა. კაი რა, აი ეს დააგდე რა. აი ეს დააგდე კი ხუწები, ეს დააგდე, ეს დაკნა. დავაი მე3-ით მე4 დატრიალება. საუსთან მე3 გახსნაზე დააგდო UMP-ს, მაო. სმოუკი დააგდო რა, ჩემპიონი სმოუკია თუ მოლოტოვი რა, ჩემ ფეხებად მინდა კარგი. 1 2 3 ეს და დონატა. 15. აუ ბიჭო, UMP-ს თუ არ გამახსავ, არ გაქვს ქილმესჯი მაგაზე. შობში შობილკუნ 2 და 2 გახსნა დამჩა. რამე ქენი ბიჭო, არ გამაგიჟო. ქენი რა, ვაიმე, არაფერი, ჩემი ფეხები ვაფშე არაფერი. 6-ით და ბოლო გახსნა. აუ ბიჭო, მაგ რა წურავს რა, ეს სპინი. არაფერი. ეს შე რა, მაგრამ ეს სპინი ძმაო, მაგ რა წურავს, ვაფშე არაფერი დააგდო და აი ხა თუ არ დააგდო შენი უეჭველი აგდებს, ხა ნახე. რაღაცა მაინც დააგდე, შედე დააფეთქებულ, ჩემი ფეხები ვაფშე არაფერი. 2 4 6 აი ძმაო, რა იყო მაგის დედავატირე, როგორ შეიძლება ეს? კარჩო 27 84. აუ, ერთი წუთი. ეხა უყურე 60 იუს გავიქნევ და ვასკლავს მიგდებს, ნახე? გარანტირებული ვასკლავია. ნახე?
Aha. Am etapistuis megoblebo erti varsklavi gwaqs. Kho da kidev ori varsklavi gvinda ro ai es gratsieri es silamaze tskhoreba ragatsa ro davitsiot ra. Ai es. Bicho, shek ori varsklavi ara ga garantirebulebidan me 40-ze khom gadzlevs varsklavs, ma. Me 40-ze imas gadzlevs, ma. Varsklav varsklav relox gadzlevs. Te chati chamosakidvre. Chati chamosakidvre. Ai chati chamosakidia. Egalit, ma. Varsklavs gadzlevs bolo, su boloze. E Ara da raz gbale shikovdi? Abje tu ga. Ho, bacho, aik momtsemda ragatsas kide, nakhe. Oi, es momtsa. Shenieri da es momtsa. Ak kide sheleba materialis datreva, nakhet. Eti tutit. Sami tsali mogtsa da fantomas bodishi razmo eti tuti 15 tsali va, ki batana. Mesame materiali gwaqs. Ai mesame materiali. Bicho, me didi albatobit mains davitrev glacieris spins. Shans isa M4-s glacieris shansi ara ru ar davitrio, sheliba ar vits gaugishde ra. Saosgan kide patara gresvelodebi yanurisken. Gamomakto chemi. Kide kide? Tva kide, bicho. Moitsa etsuti ar gaugishde ekhla etsuti. Kideo, tsmao. Kide. Хоар гадаов, бичо, дидкамбе, краси захи, модит тиби, модит тиби. Мойца, фантомас дагаматебет цути. А, дашлеби ариан. Мойца, эцути, мойца, мойца. Модит, модит, смо, модит, мибалешикет, модит, модит. Лвианзе гадавто, мибалешикет, брат, мибалешикет, подиш, терти цути, терти цути. Фио. Сота хани, сота хани, гадаидо, ра, руми, ра. Вайбе! Вайбе, бичо, рохтеба, вайбе, брат! Рохтеба, бичо, си! Вайбе! Вайбе, цмао! О, гаугиждеби, цмао, рохтеба, цмао, батла, гаугиждеби, брат! Эхла! Ай, рамохта, кази, арахат, кое, рамохта, цмао! Рамден да гиска. 20000 рубли дамидоната, бичо. Гаугиждеби, змау. Гаугиждеби, батла, გამოყლედები, брат. Ара, ეხა, შემოვედი, бичо, იმიტომ დაგამატეთ, რომ 2000 იუსი კიდე მაქვს, თქო, ბიჭებმა კი სა, კიდე თქო, დავატრიალებ, თქო, არ მოსჩა ოფენინგი თქო და დონაცია შემოვარ და 20000 რუბლის პოზიშვილი ვიყო, ხوار გადაო. მანამდე 10000 დაარტყა, змау, კიდე. რა ხდება, ბიჭო? დიდკაბე, ძმაო. შენ ხوار მეხადავები, ბრატ. რელაქს, ბრატ, რელაქს. კაი, სად ვიყავით? კაი, გავაგზელეთ ოფენინგი. დავი, მიდი, აბა. საფშე, YouTube-ზე? რა სად იმაშვები მეხადავები, ძმა? YouTube-ზე, აბა, სად? ბას აიყო, ძმა, არ იცი, სად იმაო, ძმობას გაფიცებ. შობე, შეშობელკნუტო. ჩემი ფეხები. სტოკი დამიგდო ძმაო, აგე. ანუ გასწოილერე პოზიშნივი. ოუ, ის დამიგდო, ბიჭო, მატერიალი დამიგდო, ეხა დავინახე, ბრატ. მიგაბე გამოში დაწერე. მე მატერიალი გინდა ორი კიდე ხა და იყიდი. არა, ის მატერიალი დამიგდო, იარაღის მატერიალი დამიგდო მეოთხე, ბრატ. კაია, კაია, ეგ ჭირდება ესედაც. კაი, ორი გახსნა, სამი გახსნა მაქვს. დავა, ვარსკლავია ერთი უეჭველი ძმა ეხა და. აუ, შობე რა. შობე, შეშობელკნუტო. ბიჭო, UMP-ს გვინდა უეჭეველი. რა, UMP როგორ არ უნდა დააგდოს? Просто ნერვები მეშლება, იმენა. არ რაგდებს ეს დედაკნოტი. კაროჩე, ა ამაზე 50 მყინულს დავითხევ რა. ხო და походу 1 ცალი ყინული უნდა დაგვიგდოს რა, იმენა უნდა დაგვიგდოს რა. უნდა შობოს რა. ბიჭო, შაკო. ხო. ბონუსი გაძლევს? აა, ძი ბევრი უნდა ბონუსი. ბონუსი. კარგი შნით დავატირე, ბიჭო, არ შვება იმენა. არ ხნა ძმაო, არც ერთი. 38 ყინული მაქვს, 44 მაქვს ლაკი და 97 გახსნიდა ძმაო, ერთი მატერიალი დამიგდო მარტო. პროსტა, აი, წარმოიდგინე, მაგარი მურტის არის, აი, ძალიან ცუდა დაგდებს რა, ძალიან რთულად დაგდებს მართლა რა. 97, ну, почти 100 გახსნიდან. ხო, 100 გახსნიდან, ძმაო, საო, შენ მაგრად გაგიმართლა, ძმა. რა ბონუსი, ძმა? ბონუსი რატომ იწერთ? ო, ანუ იქ რო გაძლევს საჩუქო გაძლევს იმებს.
საოს ბიჭო ოქროს ა უი ეგარ მახსოვდა ჩემი ბონუსი სად არის მოდი აქ უი უი 1500 კიდე და მოდი აქ ბიჭო ძალიან იმებში ვარ ხვაზე ხარ გონკებში ვარ მაგარი ძმა ვარ ველოდებოდი ახლა მოულენების ესეთ განვითარებას ნაღდა და ველოდებოდი რა კაი სამი გახსნა ორი გახსნა კიდე ხო კაროჩე გლაციერს უეჭველივთ რეულობ ამ ორ გახსნაში M4 გლაციერს უეჭველივთ რეულობ ძმა ამ ორ გახსნაში რა გლაციერი რა M4 მინდა გლაციერი მე გადავი არ გავყარი UMP-ს ძმა აუ ესენია მოყარე გეხვეწები რა აი ესენი ცოტა ბევრია მოყაროს ეს ბეჭდები არ მინდა ეს დააფეთქებულიც ბიჭო როგორ არ აგდებს ძმა ნერვი მეშლება და ბოლო გახსნა ძმა ბოლო რატოა კიდე ერთი და ბებეს აღარ მაქნები მაკლდება ბიჭო არ აგდებს ძმა იმენა არ აგდებს ძმა მოძიშვილო კაუჩე ვაიმე კიდე 800 როგორ მაქვს ბიჭო აი ხალხი მეჩელი უდე კიდე მაქვს ხოდა ხო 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 მაქვს მაქვს ბიჭო მაიც რა მეორე მასალი რა დაგიწყდა ერთი წუთი მიდი დავა მატერიალი. ანუ კიდე ერთი გახსნა მაქვს, ხო? აუ შობე რა. ეხა მატერიალი გინდა და ეგ არის. და მესამე სიტი. აზაქნამდე დაკნუტმა. აუ ხო არ გადაობ, 3 ცალი დამაკრა და 92. ვაიმე, რა ცოტა დამაკრა ორივეზე ხო არ გადაობ, ბიჭო. ამას 47 კრისტალი მაქვს ბიჭო და 92%-ზე მაქვს ლაკი ხო არ გადა FG ვიცი რომ მაგარი აჭრილი ვარ და შენ არა იჭრებოდი შენ ჩამირიცხებ ლოსი ეხა შენ ჩამირიცხე მე ჩაგირიცხე და ეხაც მე ჩაგირიცხე მე გადავები ბიჭო ხო არ გადა შენ რა ხდება ბრა? ხო არ გადაო ბიჭო, მადლობა. ეხა გარანტირებული გვაქვს და 50-ზე ავედი. უოჭველი გლაციერი ავიღე, ბრატ. გლაციერი ავიღეთ, ბიჭო. ხო არ გადაო ბლუსი, ხო არ გადაო ბიჭო, ძალიან დიდი მადლობა, ბრატ, მოიცერცუთი. ამას შეხედეთ, ბრატ, რა ხდება ეხა აქ? კაი, პროსტა მაგარი ტეხავს 137 ჯერ რო გახსნინ და ვაფშე არაფერს არ დაგიგდებ იმენა. არ დაგიგდებს იმენა ტეხავს, ბრატ. ეხა უყურე. აუ, საღოლ ბლოსი ხო არ გადაობ ძმაო, მადლობა, ბრატ. აგე, ესეც მესამე. და ხახნო, ისტორიული მომენტი გვაქვს დღეს სტრიმზე, გვაქვს ისტორიული მომენტი. 6 წლის ოცნება ავიხდინეთ. ყველა სკინს გაუკარი ძმაო, ჯოკერი მაქსი მაქვს. გაუკარი ბრატ, როცა არსებობს აი ეს იარაღი ძმაო. ჩემი ოცნება, ბიჭო, ეს იარაღი ხო არ გადაოთ, ბრატ. ხო არ მეკაიფებით, ბიჭო, ეს რა არის, იცით? აი ამას უყურებ ძმაო, ეს რა არის, იცით? ამას ქვია გლაციერი ძმაო, გლაციერი შაკოს ეკაუნტზე, ხო? ხო არ გადაო ბლოსი კი არა აგერ კაცი რო გვიდგას ეს კაცი გიიცხებს რა ბლოსი მირეკავს ეხლა მე რა მადლობა ბლოსი არ იყო წაღა ბლოსის ხმა იყო და სპინზე ვიყავი ვაი ფანტომა შენა ხარ ბიჭო ხო არ გადაო ჩემი არ გა ბიჭო ბიჭო მაგარი აჭრილი ვარ ბიჭო მაგარი აჭრილი ვარ თქო ხო თქვი რა სიგიჟე ხდება ძმა ფანტომას იყო ფილა ძმა რა სიცოცხლე ეხლა გერები ლაზბოზე გადავდიოდი ბლოცი მოიტა გადმოგვიდის ბიჭო აი წეღა ტიპში რო იყავ მე 4 ყავდა ბლოსი ხო იყო მე 4 რა ეგრე არის იყო და უცბად ეხა რო შემოვედი უცბად ტიპში ისე გავიჩი და ფატობას მაგ შენ მომიწვი არა და ბაზარი არა ძმო იზვინით ვაიც ეს მარტო არ უნდა დავააპგრეიდო ეხა ეს უეჭელი ძმო ეს M4 უნდა გავაძლიეროთ აუცილებლად ბრატ სამ ლეველზე გადავიყვან ძმო არა მოიცადე აა ეს ეგი ოცნება რა აბა რა გადაო კაი ნენელა მოიხოდება ერთი მატერიალი 3 ლეველი და 2 3 მატერიალზე ქილმესიჟზე დავსვა ამიარახს მა მოკლედ სულ ეს იყო მადლობა ვინც უყურეთ ბოლომდე მადლობა მინდა ბიჭებს კიდევ ერთხელ გადაოხადო და
თან ფატომას მინდა რომ ბოდიში მოუხადო აქედან რომ რაღაც ძალიან უხერხულად ვიგზენი თავი. მოკლედ მეგობრებო, ამ სპინზე ჩემს აკაუნტზე სამომავლოდ კიდე იგეგმება ოპენინგი აუცილებლად დაელოდეთ, იმიტომ რომ იმ MP-ს მინდა რომ დავიციო და პლუს გლაციერი გვაქვს გასამაქსი და მატერიალები გჭირდება. ხო, დაგვიდნე კიდე იუსებს და ნახოთ რა იქნება, მოკლედ დაელოდეთ კიდე ოპენინგებს.